Sukanemsadze 20 წლის საქართველოს დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტის მეორე კურსის ჟურნალისტიკის ფაკულტეტის სტუდენტი, წერ ლექსებს, ჩანახატებს და მუშაობ ჩემი პროფესიით. აპრილის ქარი, თმებგაშლილი ლამაზი ქალი. სევდანარევი გათანგული მოდის ქუჩაზე. აპრილის სუსხი ამ ქალის ალი ქუჩაზე მოდის 60-დან ვიტო ლეანდრე. Ქალი გაურბის გაზაფხულის სუსხიან ღამეს. Minda daițcos, gazapholis qovilta tova rom oleandres 60-dan ghames da me gagijebuli trpobit qtsvaudes vnebebis suntkva. Eh me ramdene gazapholi midis mekieuli. Eh me ramdenet gaijghera chem saxtan tangom. Me ver mshvidebit trpobis survilit gadareuli da quazimodos chem sfikrebshi amgrznobit vatrop. Qvav tvalcin midgas, mogonebat kceuli is dghe, sadghats tsarsulshi, mikarguli momkhdari adre, aprilis kari, tmebgashli lamazi kali, kuchaze modis 60-dan vit oleandre, kho tvalcin midgas vnebit akhsili kalis sxeuli, im ghames mokhda, kho im ghames zalian adre, me jana darksats vakotsevdi rom qvareboda, magram miqvarda 60-dan vit oleandre. Vin mokhata ektvalebis anuqvari ჩემი გული სწრაფიცემით აცემა. ჩემს წერილებს მე რომ გწერდი რა უყავი, ნეტავ ერთხელ შენს ხელებსაც დაეწერა. ჩამივლიდით მათა ლაშქრის აჯანყებით. ჩემი გული ვერ უძლებდა ამდენ განცდას მხოლოდ შენთვის. მხოლოდ შენთვის წერდი ლექსებს, შენ კი ერთხელ არ დანებდი დამარცხებას. Მე ახლაც გწერ ამ წერილს და გეუბნები, მე მიყვარდა შენი თვალი, თვალთა უპე მე მიყვარდა, შენი თმების აჯანყება თურმე, შენი ყველაფერი შემიყვარდა, თურმე შენი შავი ფერის დარალები, თურმე შენი საყვარელი თვალის ფერი, არ დაუშვა გეხვეწები დარაბები, მე მიყვარხარ დასუტივიდან გეუბნები. Ძალიან ბევრი ახალი ლექსი დაგროვდა. გადავწყვიტე ამერჩია ის ლექსები, რომლის მოტანაც მინდოდა თქვენამდე. Ასევე ძველი ლექსებიც, რომლებიც თქვენ ძალიან გიყვართ. Შერჩევის პროცესში, რა თქმა უნდა, პირველად რაც ვიფიქრე, ეს იყო ლექსი, მე მიყვარხარ ამ სცენიდან გეუბნები, რომელიც ვიცი, რომ ძალიან გიყვართ. Რით უნდა დამეწყო? Და სწორედ ამ ლექსით. Ცხოვრებაში არის მომენტები, როცა სენტიმენტები შემოგაწვება და გინდა რომ წერო სევდაზე. Ვინც მიცნობს, იცის რომ ამდვილად არა ვარ სევდიანი ადამიანი. Ეს ლექსები კი სენტიმენტალურ ნოტაზე დავწერე. Ღამის წყდიადმა კვლავ წალეკა ჩემი ფიქრები. Დასაშინელი უცილობა ისევ დამჩემდა. Მინდა ცხოვრებას ამოვგლიჯო ჩემი რითმები და საჭოროთ უკარება მზესთან გაუშვა. Რატომ არ მინდობს მე ცხოვრების მძიმე ბორკილი, რატომ მიმიზნებს უსამართლოდ მტკივნეულ ლახვარს, რა დავაშავე, რომ თვალები ისევ დასრულდა და სიყვარულიც ამომგლიჯეს, რომელიც მმართავს, მინდა დასრულდეს, მეც დავსრულდე ჩემი გოდებით, რომ აღარ ვწერო გარინდული სამარის მსგავსად, მინდა რომ ყველას დავავიწყო ჩემი ბოდვები და მეც გავუყვე იმ ქვეყნიურ 60-ის ბაზარს. Ახლა ღამეა, უძილობა მინათებს ოთახს და სევდიანი პოეზიის მევქმნი ქარტიას ირგვლივ მხოლოდ საშინელი წყდიადი მოსჩანს და როგორც პოეტს არაფერი არ მეპატია, ბევრჯერ წალეკავს ჩემი ლექსი აქაურობას, ბევრში ახსენებს რომ ცხოვრება ბეწვის ხიდია, მინდა დასრულდეს, მეც დავსრულდე ჩემი გოდებით, რომ აღარ ვწერო გარინდული სამარის მსგავსად. Რომ არ ვიქნები, ალბათ ყველა გამატანს ცრემლებს და გამოჩდება ბევრი ვისაც ვუყვარდი მაგრად. Ყველა აიკლებს ამ ქვეყანას, რომ არ ელოდნენ რა ნაადრევად წავიდა ოიტყვიან, ალბათ, ალბათ ისინიც ბევრს იტყვიან ჩემზე ამაყად, ვინც სიცოცხლეში გამარჯვების ღირსად არ მთვლიდა, ალბათ ისინიც გულის ტკივილს აღმოხდებიან, ვინც წამიერად ყველაფერში სწრაფად გამცვლიდა. Მაგრამ მე ვტოვებ პოეზიის ქარიან ღამეს, სადაც ლექსები უეჭველი იტყვიან სათქმელს და სევდიანი პოეზიის შევქმნი ქარტიას. მე, როგორც პოეტს, არაფერი არ მეპატია. Არის ლექსები, რომლებსაც უბრალოდ საღამოებზე ვკითხულობ და შემდეგ ყურადღებასაც არ ვაქცევ. Შემოვდებ თაროზე ხოლმე. Ერთ დღესაც მომივიდა ჩემი უნიჭიერესი მეგობრის ნინი ქათამაძის შეტყობინება, რომ ჩემს ლექსზე სიმღერა დაწერა და ჩემს გაკვირვებას საზღვარი არ ჰქონდა, როცა გავიგე, რომ ამ ლექსზე დაწერა, რომელსაც ახლა წავიკითხავ. Ეს ლექსი ერთადერთხელ ჩემს ერთ-ერთ შემოქმედებით საღამოზე მაქვს წანაკითხი. Ახლა ღამეა, ლექსის წერას ვიწყებ თავიდან. Კალამს მელანი ელევა და ჩემს ლექს ფურცელი ვცდილო ფრაზები ამოუგლიჯო ყველა წამიდან და მელოდია დავიჭირო ღამის მდევარი.
ახლაღამე. Cucha sanate pshei bari lampione bimek is sevdian, melodia svusmen dilidan, aharc muzam kaus, darc vin melexis mdzevale, kuelac avșale poezis, tsuave pikridan, martot darčenil, poet sučers leksebi šekmna, dam harharebda, kartenebam da vihac ešmak is sevnat robdi, čemi muza netav šenger kwas makram ardarča šenze sacerat cota melanic. Შემომელია, ყველა სიტყვა შენზე სათქმელად, და ხეიბარი ლამპიონი მინათებს ამლექს, ჩვენ ისტორიას ყველაფერი შერჩა ამბებად მემატიანე, ვარსკვლავეთში ამლექსაც ჩაწერს. Ოხ, როგორ მიყვარს თბილისის ღამე, ვაჟას პროსპექტზე მოსეირნე ფოთოლთა ჰანგი. Და ჩუმი სევდით მოელვარე ლამაზი მთვარე განგებას, ჩემთვის შეუქმნია ახალი რანგი. Irgulu hmauri, șemzaravim turiani kera dantebuli sikeklucit sheni toalebi, mteli sizustit, me ratomghats imisi mjera romak iapta siqvarulis mzimi alebi, ver vamartshebdi pikreb shenze paparashlilebs, da shemodgomis tsivis susxi ver mashinebda, chem gulis pikrebs es toalebi tu gaashishulebs mivkhvdi rom sheni qvela ambis mosmena msurda. Gagehimeba, vici rogorc gagehimeba, albat meam lex kadaumalo, sagul dagulo, da, hoela games, kavihseneb meim, shehvedras, vici argi hoars, magram momin darom da mecera. Verdavi vici, sheni toali sism, katrim zera, romam tkiceb da gutrpeloba, shua vaja zemova sicive, magram vici am gerat mainz, kaubedau, ketui dag patijeb sad me hawaze, magram meiseu mahsendeba metros hmauri. Sarki zanareklz, sheni chrdili rogor uxteba, gamoicvie, chems pikrebshi aurzauri, da es grznobebi, arasodes, ar gaxundeba. Chemi goneba amzeurebs pikrebs garetsxls, da ushenoba kvav micherebs sisxls kapilarshi. Chemi grznobebi daemsgavsa mokhuts davertsxlils umzeoba, avdaria pikrta gamebshi. Magram akordis momavali aris droeba, da requiemi sashineli mizrcuneps sxeuls. Vegar gavige, sichumeshi ratom gavebi da ras mipirebs grznobis lashkari udaod eulz. Minda gatendes, rom gatendes chemshi tsqoveli, rom martoobam ar momdrikos vegar damchagros minda gaushva qvela pikri, mainc romeli, qvela tsavides, tsaishalos, magram ragadros, magram ar minda. Ar midis rcheba chemtan kvav meurcheva. Gulis tsiekhshi gacherba misi metsmatsqobs gamoidarebs sulis tsvima gazapkhuldeba meki chems pikrebs uechveli qvelas gagandob akhla ghamea realurat chemshits daghamda me samtsukharot meshini am martoobis isev chems pikrebs gadavtsmindav gavamzeureb rom ar gauchtnen da ar dalpnen mtverit daobit vegar gauzleb vegar shevzleb zidvas amdenis qvela ghimili martoobis didi tvertia Ახლა ფიქრებში უნებურად გარდავისახე დამბნელ ღამეს მარტოობის შუქი მინთია. დანესტილ გრძნობებს შემოდგომის სუსხიც ვერ აშობს. Ფიქრები შენზე მიმორბიან უკიდეგანოდ და მწუხრი ცივი შენ სილუეტს მაინც ვერ აქრობს ეს მერამდენე. Ცივი ღამე ჩავწვი შენ გამო. Ფანჯრის რაფებზე ჩუმი სევდით ოხრავდა წამ. Santel Savanteb, Gavanato, Tsheuli Game, Arminda Vikce, Andamerkwas, Tsotshali, Gvami, Dresat Tsivia, Veranateb, Sta, Vehartz Matbobs, Vhedavrom, Chemi Poezia, Sta im Toreba, Rami Seshmak, Epsauchteba, Totsneba, Mati Mindarom, Chemi Poezia, Darches Pereba, Tholoeshmak, Epshalshi, Sherchet Borotic Ami. Მეყველა ღამეს, ჩემს მეგობრად გამოვაცხადებ და ყოველ ცისკარს ჩავიბეჭდა ამას კადრებად, ისევ ქაოსი. Დაკითხვები მაინც რა ხდება ყველა ეს ღამე მოგონებად ჩემში დარჩება. Სიგარეტის კვამს გავაყოლებ ფიქრებს დანესტილს, იქნებ შენამდე მოიტანოს ღამის მდევრებმა, შენ როცა გძინავ შენს ფანჯრებზე წკანწკარებს წამი და იტვიფრება ჩემი ცოდვა ღამის ვედრება. Როცა ცისკარზე, შენი თვალი დაიწყებს ხამ-ხამს მოგესალმები, დილი სიოდ როგორც ყოველთვის, ეალერსება შენი დილა შენივე წამწამს და მელოდია ამ დაწერილ წუთებად ერთვის, თუ ყოველ დილით შენს ქუჩაზე გადაიხედავ. Მე დამინახავ, ღამე ნათავს უფოთლო ჭადარს ამ აივანზე, ყოველ დილით დალიეყავა რომ
ჩემით ბილი გრძნობებისთვის დამედგას დაფნა, მე ყოველ დილით შენს მოგიწყობ ახალ პაემანს, ამ შემოდგომას გაუძარცვავ ჩემი ფიქრები, გადმოიხედე, ყოველ დილით რომ დამინახო, დამაკვირდი და დამინახავ, სადაც ვიდგები, მოგესალმები, გამიღიმე დილის ღვთაებად, რომ მე მთელი დღე არეული ვიარო ყველგან, ეს ის გრძნობა, რომ გავაბი ღამის გამებად, ეს დილა ყველა დილა სჯობდა, ღირდა წამებად, შენ მოვარდისფრო, სახის კვალზე შეგნიშნე ცრემლი. Მე შემოდგომის გაძარცულმა გამო გიგონებ, როგორ უხდება შენს ყრიმალებს დილის ნიავი, ხონე მიხდილმა, მე ეს დილაც გამოვიგონე. ღამდება ცივა ზაფხულის წვიმა, თითქოს დაიკლავს თავს, უეცრად ქუჩას შემორჩი თორმი და ვეღარ ვიკვლევთ გზას. ღამდება ცივა წვიმა მოდის, სულ დაფარავს გზას, ის ვერ გავიგე მე რა მომდის რა. წვიმის წვეთები ვნებიან ტუჩებს და მისველებენ თლად, ჩვენ მიუყვებით საყვარელ ქუჩებს, წვიმა იგიჟებს თავს. ღამდება ცივა ფიქრი მოდის, ფიქრს გავადა მქარს, ის ვერ გავიგე მე რა მომდის რა. ჩუმი ხმა ამბობს შენთან მინდა, უშენობა მგლავს, ფიქრი მომავ ლურჯი ზედან, ფიქრს გავადა მქარს. დამიჯერე შენთან მინდა შენთან, შენ არ გავხარ სხვას. დამიჯერე შენთან მინდა, ვერ გიბედა თქმას, ფიქრი მომავ ლურჯი ციდან, ფიქრს გავადა მქარს. დამიჯერე თქვენთან მინდა თქვენთან, თქვენ არ გავხარ სხვას. ქუჩების სველი ცნობები ჩემი არ მანებებენ თავს, და ჩემთან ერთად სულელი წვიმა თითქოს იგიჟებს თავს. ღამდება ცივა ფიქრი მოდის, ფიქრს გავადა მქარს, ის ვერ გავიგე მე რა მომდის რა. ჩუმი ხმა ამბობს შენთან მინდა, უშენობა მგლავს, ფიქრი მომავ ლურჯი ციდან, ფიქრს გავადა მქარს. დამიჯერე შენთან მინდა შენთან, შენ არ გავხარ სხვას. დამიჯერე შენთან მინდა, ვერ გიბედა თქმას, ფიქრი მომავ ლურჯი ციდან, ფიქრს გავადა მქარს. დამიჯერე თქვენთან მინდა თქვენთან, თქვენ არ გავხარ სხვას. როცა ამღამეს ჩუმი ყინვა გარეთ ფაფხურობს, მე ზამთრის სუსხსაც შემაჩვია ჩემმა ფიქრებმა. როცა ამღამეს ყველას მიმართ მაქვს ცივი გრძნობა, შემომიტია დანესტილმა მხდალმა რითმებმა. ვერ დავამარცხე ღამის ფიქრის ჩემი დილემა, ავაწიოკე ჩემი გულის ყველა სარქველი. შენი სიტყვები შევინახე მე ძველ ღილებად, რამდენი რამე დამიგროვდა შენზე სათქმელი. ახლა ამღამეს ცისკრის ლოცვად აღევლინება, ჩემს აღსარებას დარქვევია წვავე ჭიდილი. ყველა მტკივნეულ ეშმაკებად განმერიდება მე გადამარჩენ შენეული ცივი ღიმილი. ყველა ოცნება დადუმებულ ისმის გალობად, ჩემი ფიქრები აჭენებენ ღამის უნაგირს. ახლა მოგძებნი, აღმოგაჩენ სადმე მახლობლად, მაგრამ ვერდიქტი დამადუმებს როგორც უვარგის ამიფრიალებს, ცალკის სიო მეთმებს დავარცხნილს, და ჩემს მონოლოგს ამეორებს ღამის კადრებად. ახლა ჩემს თვალწინ ჩამოვარდა ბოლო ფოთოლი, მისი იმედიც დამეკარგა, დარჩა წამებად ეს ზამთრის სუსხიც. გადაივლის როგორც ყოველთვის, ყოველი დილა ახალი დღის საწმინდარია, მაგრამ მე ისევ ღამის ვერდიქტს ჩუმად მოველი, მე რა რომ ჩემს გრძნობებში
avidaria. Şenze pikrebma, unneburat gamxada gişi. Dambnel ghames mekobroba gamovutsxade. Savse saperple. Sigaretis shavi kolopi sheni surneli chemi tskhovrebis khibli gavxade. Sheni tsisperi tvalebi kho minateps purtsels. Chemi goneba gezebs magram gviank poulops. Asantis gheri sigaretis kwamshi ekhveva filtrebis zhangbats mgoni akhlats vegar shoulops. Isev kaosi chems fikrebshi isev kaosi. Qola kutkheshi sheni sakhememe chveneba napasi napas miqveba da daiperpleba ghames ფიქრებთან გაუმართავს მოდის ჩვენება სველი ბარათი გადღაბნილი შავი ნაწერი ჩემმა გრძდობებმა დაასველა ჩუმი თბილისი ღამის მთევარი ლექსის მძევლად გულში გინახავ ალბათ ან გეტყვი ან არ გეტყვი მაგიც ვინ იცის მე შენ არ გიცნობ ასე ჩუმად გეტრფი მალულად ალბათ ერთ ღამეს ეს სიგიჟე ბოლოს მომიღებს ღამის რითმებს მე გამოვატან ამ ლექს ბარათად აი გაწმინდა დამისველდა ლექსიც ანასტად ისევ გადარცვა შენზე ფიქრმა ჩემი გრძნობები და მარტოობამ საბოლოოდ დამჯაბნა ვატყობ. ყველა ახალ წუთს შენს ფიქრებთან მაქვს მე ომები, კითხვები ისევ მიწრწუნებენ ჩემს ქვეცნობიერს. ყოველდღე მინდა ჩემი სარკვლის მზისხივი იყო. შენზე ფიქრებმა გამიტაცოს ღამის თბილისში ყოველ ახალ ლექს შენი სუნი დასტრიალებდეს და შენთან ყოფნა. ქთხოვ გამხადე მე ამის ღირსი ახლა ფურცლები შემრჩა მხოლოდ ახალ მეგობრად მხოლოდ მან იცის შენ ვინარ ხარ მე ვისევ ფიქრობ ჩემს წარმოსახვა შენი სუნი ისევ ვაგემე და ჩემს ფიქრებში უხერხულად შენს ტუჩებს ვიგრძნობ ჩემში ჩასახლდა ისე რომ მე სულაც არ მკითხე ამიციოკე დაწყობილი ჩემი გეგმები მე საიდუმლოდ რომ არ დამწვას რამე მან ვინმემ შენზე ფიქრებში ჩემს გონებას ჩუმად ვერთვები ახლა მინდა რომ საიდუმლო იყოს ეს სტრფობა ეს ლექსები კი შევინახო როგორც არასდროს მე მალე მოვალ ფეხაკრებით რომ არ დაგაფრთხო და ყურში ყველა საიდუმლოს ჩუმად გაგანდობ ვიცი მიმიღებ ვაღიარებ ჩემს გულწრფელობას ასე გრძნობებით პირველად ვწერ ჩემ ლექს ჩემს მუზაზე მაინც ჩემს ვიზამ ჩამოვივლი მე შენს ქუჩაზე არავის ვკითხავ თუნდაც იყოს ყველა უარზე მოვალ და გეტყვი რომ ცხოვრება შენით იწყება რომ გაგიჟება მემართება მე შენს ღიმილზე ყველა ჩემს ფიქრებს უეჭველად გაგიზიარებ და გაგინდობ რომ ირონიულ ვარ ხასიათზე ბნელო და ისევ ამ სიბნელეს შენანათებდი მოვედი ისევ რომ შენ ჩემი სიმშვიდე გეგრძნო. მე ყოველ ღამეს შენს ფიქრებში ვათევინებდი, ყოველ სისკარზე მე ვიგრძნობდი შენ სხვაგვარ გემოს, ღამის სანთელი. ჩემი გრძნობა უტევდა სევდას. ოთახი ისევ სავსე იყო ჩემი ვნებებით, შენი ზმანება. ყველა ჩემს ფიქრს წამებად ძდევდა ასე არასდროს. ამ სიგიჟით არ დავბერდები, ისევ სიჩუმე. მიუყვები შენს ლამაზ სხეულს, ვიგრძნობ ყველანაირს, შენი სუნთქვა აჩერებს წამებს. ვნებები ისევ დაემსგავსა ვეფხვს გადარეულს, მხოლოდ შენ გიგრძნობ და ვივიწყებ ყველა ძველ ამბებს. შენ სურნელებას ვიგრძნობ როგორც ღვთაებრივ წამალს. შენ ლავიწებზე მე ვკითხულობ ღამის წერილებს გრძნობის ლაშქარი მიფრიალებს მე წითელ ალამს უკვე რამდენჯერ ვეცადე და ვერ გაგერიდე ახლა შენს მკლავებს ჩავაბარე ცოდვის ნუსხები შენი ტუჩები შენი სუნი შენი თითები ყურიმალებს შენი უმციკლობა როგორ ეტყობა და ღამის კადრებს გადავაბი ჩემი რითმები მე ყველა ღამე მინდა მხოლოდ ასე ვათიო და ყოველ დილი ჩენს გვერდით რომ გამეღვიძება ისევ შეგიგრძნო შეგითვისო შეგისისხორცო ყოველი დილა შენზე ფიქრით გამითენდება გიგრძნობ და ჩემში ისევ ისე კრძალვით გინახავ ვით პირველ ღამეს უნების ცეცხლით გადარეული შენი ტუჩები მე რამდენე ცოდვას მინახავს ახლაც დავდივარ შენი ტრფობით გზა არეული ისევ შორს ახარ ისევ გვიან გათენდა ჩემთვის შენზე ფიქრებით მე რამდენე დილა დაიწყო დღეს წვიმა იყო მაგრამ ზემხომ გამოანათა დილის მირაში ჩემი ლექსი თავა დაიწყო ღამის ეშმაკმა ბევრი ცოდვა ჩამადენინა და რეკვიემად ისევ ფიქრში გამომეცხადე ახლა ყოველ წამს ველოდები შენს გამოჩენას იცი დილამდე ბევრი ძველი ცოდვა ვინანე დიდი ხანია რაც კალამი არ ამიღია დიდი ხანია მიტევს ძველი სხვა ისტორია ახლა ამ ლექსაც ვერ მოვიტან ვიცი შენამდე დარჩება ჩემი პოეზიის მკვდარ მისტერიად მე აღარ მინდა დილა ისევ მარტო დავიწყო ვერ ხსნი უდროოდ შეყვარების ჩუმშეთქმულებას ახლაც მზე ისევ თავხედურად ჩვენზე ჭორაობს მე კი დავკარგე მიჯნურობის გაბედული
ჩაგრულება, ვიცი, გიგზავნი წერილება ჩემს პოეზიას, ვიცი, კითხულობ, ვიცი, გესმი შენ ამ გრძნობების, ახლაც შენს თვალებს ვხედავ, ვიცი, დარაბებს მიღმა, მაინც არ მესმის, რატომ გიყვართ ლომებს ომები, გამოზაფხულდა ჩემი გრძნობები დარჩა ზამთარში, თებერვლის სუსხმა კვალ მოჯოკრა მაისის სითბო, ვარდობის თვეა უნდა ეწვიმა, მაგრამ მზე არის, შენ არ მოხვედი, მე დავრჩი მარტო. Დიდი მადლობა ჩვენო მაყურებელო, მადლობას დასუტივის. Იმეც ვიტოვებ, რომ ძალიან მალე შევხვდებით, ვიქნებით უპირველეს ყოვლისა ჯამრთელები, მიყვარხართ. Მომავალ შეხვედრამდე.